დაიცავი საქართველოს წევრები, დათო სორდია, ალი გაგეთია და საშა მოლაშია, საქართველოს პოსტის გენერალურმა დირექტორმა, ბატონმა ლევან ჩიკვაიძემ, პოლიტიკური ნიშნით გაანთავისუფლა დაბრუნებული თანამდებობიდან. პოსტის გენერალური დირექტორი ვისაც ამბობს, რომ ეს მხოლოდ ჩემი გადაწყვეტილება არ არის. პოსტის გენერალური დირექტორი შეასრულებს ლოგიკიდან გამომდინარე მისი სენდგომის, რა თქმა უნდა, დავალებას. როგორც კი შევედი კაბინეტში, დაიწყო მოკლე ისტორიული მოვალეობა, როგორ მოხდით ერთი შეხედულების ხალხი, როგორ ვებრძოდით ნაციონალურ მოძრაობას, მაშინ და მაშინდე, როდესაც მოგცეს დავალება, რომ რაღაც გამეკეთებინა ქვეყნისთვის, პოსტას ჩაუდგა ბატონი ჩიკვაიძე სათავეში. და მას მერე პირდაპირ მითხრა, რომ შეხედულებები შეგეცვალათ და მე რომ ეს შეხედულებები შემცვლა და მე აუცილებლად გეტყოდით. Ну, ეს იყო ჩემთვის მართლაც შოკის მომგვრელი რამე, იმიტომ რომ შეხედულებების გამო მე ჩვენს ამ ხელისუფლების პირობებშიც თუ იქნებოდა თავისუფალი აზრის, საკუთარი აზრის დევნა და დამოუკიდებელი აზრის გამოხატვის დევნა, ეს ჩემთვის იყო მართლაც დაუჯერებელი რამე. მოხდა კიდევ ერთი რამ, ბატონმა ჩიკვაიძემ 26 აპრილს გამომიგზავნა ურთიერთშეთანხმების წერილი, სადაც ის წერს, რომ უნდა თანხმების საფუძველზე უნდა შეგვეწყვიტა თანამშრომლობა თანამშრომლობაზე და 27 აპრილს აგერ ბანკის ამონაწერი, სადაც ის მირიცხავს, ჩემგან ხელმოუწერელი აგერ მაქვს ეს დოკუმენტი, რომელიც არ გამომიგზა არ გამიგზავნია თბილისში და 27 აპრილს მირიცხავს თანხას კომპენსაციისას 2813 ლარს. აქ მითითებულია აპრილისთვის ხელფასი დანიშნულებაში, კომპენსაცია არ არის მითითებული და მე ხელფასი 2813 ლარი ნამდვილად არ მაქვს. როდესაც ვკითხებ, რომ ეს გადაწყვეტილება მისი არ იყო მარტო, ბატონმა ლევანმა თქვა, რომ ამას ვერ დამალავდა, რომ ეს მისი გადაწყვეტილება არ იყო. თქვას ბატონმა ლევანმა, თქვით ბატონო ლევან, ვინ ღებულობს თქვენს გარდა საქართველოს პოსტაში გადაწყვეტილებას? შეუიარაღებელი თვალითაც ჩანს, რომ საქმე გვაქვს პოლიტიკურ დისკრიმინაციასთან, საქმე გვაქვს ადამიანის უფლებების დარღვევასთან, საქმე გვაქვს სიტყვის თავისუფლების შეზღუდვის მცდელობასთან. ჩვენ ამის გამო შევიკრიბეთ დღეს აქ და მე მინდა პირველ რიგში ბატონ ლევან ჩიკვაიძეს უთხრა და იმ ადამიანებს, ვინც ლევან ჩიკვაიძეს ეს გადაწყვეტილება მიაღებინა. ჩვენ ვერ გაგვაჩერებთ, ჩვენ ვერ შეგვაშინებთ. ჩვენ ვერ შეგვაშინა მიხეილ სააკაშვილმა, ვერ შეგვაშინა ედუარდ ჩევარნაძემ, ვერ შეგვაშინებთ თქვენს. ბატონო ლევან, თქვენ რომ არ იქცეთ განტევების ვაცად, თქვენ რომ არ დაგბრალდეთ ყველაფერი ის, რაც მოხდა და რაც ხდება, თქვენ რომ არ აღმოჩნდეთ ბოლოს მხოლოდ ერთი კაცი დამნაშავე ამ საქმეში და თქვენზე რომ არ გადატყდეს ჯოხი, ბრძანეთ ბატონო ლევან, გვითხარით, ვინ დაგავალათ დათო სორდიას, ალი გაგეთიას და საშკა მოლაშკიას პოლიტიკური ნიშნით განთავისუფლება? ეს არის აპოლიტიკური პოსტის დირექტორის პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომელმაც გადაწყვიტა, რომ თურმე ხელისუფლების მიმართ ჩასული კრიტიკა არის დანაშაული, ის გამო სხვა ჩვენი განთავისუფლება მეტი არაფერი შეშვება. რა თქმა უნდა, მე გამოხატავდი ჩემს არს, მე მქონდა ყოველთვის განსხვავებული აზრი, ვიტყვი ამ სერვისზე, ხელისუფლებას არ შეუძლია კრიტიკა და ის გამო მოხდა ჩემი განთავისუფლება და დამიბარა და მითხრის, რომ ბიჭის გაძვრლების მიღება, მაგრამ სხვა გზა არ მაქვს, საშკა უნდა გაგანთავისუფლებთ ამდენად. Я говорю, что я не могу, а я не могу.